Opposition's mere gamut commission is not the issue. The law constitutes a whole project. The issue of the parliament is that the David Bakradze, a whole member of the parliament, is not the issue. David Bakradze is the opposition political leader. The parliament is the issue. The argument is that the parliament is the constitutional project. The argument is that the constitutional project is Politically, Zalamian Shemda, Bakradzia Tadepsum, Jerry Saket, Hikadets Hotelieraris. David Bakradze constitutes his project and the Kashirabit Kushin Iraklia Sania said the Missi Party is the Repshotaski, the Marjonebs and Brezolems. Shedegi Mashi Gaiserebit, or Gaiserebit, and looks at Chao Baratoni, Sepat Mosas Reba, Nahot, Etadeti Roman Sakitets, Gritkes or Outsilabat. Կադახედავენ ეს არის საკუთრების თემასთან მიმართებაში საკუთრების უფლება რომელზეც თავიდან ჩანაწერი იყო ძალიან კარგი შემდგომ გარკვეულწილად დაკნინდა და კომისიის მხრიდან და პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან იყო შეპირება რომ აღდგება ნაწილობრივი მაინც ძველი ჩანაწერი და მესაკუთრის უფლებები იქნება კონსტიტუციურად უფრო მეტად დაცული იყო საკითხები რომელიც უკავშირდებოდა საკუთრების უფლებას და გარკვეული ასე ვთქვათ ფორმულირებების კიდევ უფრო დაზუსტებას ამ საკითხთან მიმართებაში და მე ვფიქრობ ეს საკითხია რომელსაც გავითვალისწინებთ იყო ასევე საკითხები რომელიც უკავშირდებოდა საქართველოს მოქალაქეების უფლებებს რომელსაც ასევე გავითვალისწინებთ იყო ძალიან დეტალური მსჯელობა მთავრობის როლზე ფორმირების პროცესზე პარლამენტის და მთავრობის დამოკიდებულებაზე და ამ საკითხებიდანაც მე ვფიქრობ იყო ძალიან საყურადღებო და კონსტრუქციული შენიშვნები Tres democratiuri mozdraoba ertiani sakartvelostvis lidermanino Burjanadzem briefingi gamarta, sadats armodgenili iqo konstitutsiis akhali proekti shesakhe partiis mosazreba da politikuri shepaseba. Nino Burjanadzis ganchadebit sakartvelos prezidenti ghia datschadebs romas premier-ministrobas urs da rom mistvis mishnalovani rejimis utsqvatoba, ratgan Burjanadzis tkmit mas politikuri pasukhismgeblobis samartliana deshinia. Demokratiuri mozdraoba ertiani sakartvelostvis printsipulad mishnalovania konstitutsiis tanakhmat khelisuklebis shtoebs shoris balansi datsuli iqos. Rogorc nino Burjanadzem ganatskhada მიმართეს ოფიციალური წერილით მოთხოვნით საკონსტიტუციო კომისიისა და პარლამენტის თავმჯდომარეებს გახადონ საჯარო შენიშვნები, რომლებიც სახალხო განხილვების შედეგად გაითვალისწინეს. Სააკაშვილისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია რეჟიმის უწყვეტობა. მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც მან ძალიან კარგად იცის. From ნებისმიერი დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება დააყენებს პირადად მისი და მისი გარემოცვის პოლიტიკური და სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხს. ჩვენი პოლიტიკური ძალისათვის, დემოკრატიული მოძრაობისათვის პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ მომავალი კონსტიტუციის შესაბამისად ხელისუფლების ყველა შტოებს შორის ბალანსი იყოს აბსოლუტურად დაცული. Დღეს პარლამენტში საგარეო ურთიერთობათა თავდაცვისა და უშიშროების ევროპასთან ინტეგრაციის და უცხოეთში მცხოვრებ თანამემამულეთა ურთიერთობის კომიტეტის ერთობლივის სხდომა გაიმართა. სხდომაზე სხვა საკითხებთან ერთად საქართველოს პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილი შეთანხმება ნატოსა და საქართველოს შორის სამეკავშირეო ოფისის შექმნის სტატუსისა და პერსონალის შესახებ განიხილეს. უმრავლესობის წევრმა გაგი მინაშვილის განცხადებით პარლამენტში ნატოს მუდმივი წარმომადგენლობა კანონ პროექტის მიღებისთანავე გაიხსნება. მისი თქმით ასევე განიხილეს საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეებისთვის დოკუმენტების გაცემის გამარტივების წესიც. Რამოდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი განიხილება დღეს. Პირველი ეს არის ნატოს სამეკავშირო ოფისის გახსნა, ნატოს მუდმივი წარმომადგენლობა, ჩრდილოატლანტიკური ალიანსის მუდმივი წარმომადგენლობა, ეს არის კიდევ ერთი საფეხური იმ ურთიერთობის ინტენსიფიკაციისკენ, რასაც ქვია ნატო საქართველოს ურთიერთობა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წინსვლა, ბუნებრივია უფრო მეტი ინფორმაციის გასვლა გამოსვლა იქნება ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს და საქართველოს შორის, რომელიც არის სახელმწიფო, რომელიც მინისტრაფის ნატოს წევრობის და აქვს წარმატება ამ მიმართულებით. ნატო უკვე საფუძვლიანად აპირებს და იწყებს ურთიერთობას საქართველოსთან. შესაბამისად, ცხადი ეგ საკითხი შემდგომი დარეგულირების და მოლაპარაკების თემა გახდება და გადაწყდება თუ კონკრეტულად ამ ცენტს ვინოქენ ზვანელებს. რაც შეეხება იმას, არის თუ არა ეს მუდმივი წარმომადგენლობა, ეს ცენტრი აღნიშნავს იმას, რომ ზოგადად ცენტრი უნდა გავიგოთ, როგორც არა წარმომადგენლობა. თავისუფალ ცხადი წარმომადგენლობა შეიძლება კონდეს სხვადასხვა სახელწოდება. ესე რომ ეს ცენტრი გულისხმობს იმას, რომ ნატოს მუდმივი წარმომადგენლობა ეყოლება საქართველოში. მოუწოდებ ხელისუფლებასაც და ჩვენ საზოგადოებასაც, ექსპერტებსაც, რომ გადაჭარბებული ესე ვთქვათ მოლოდინებით მუშებთებიან ამ მართლაც მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას. ეს ნამდვილად არნიშნავს ჯერ კიდევ იმას, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი.
თუმცა ეს დეკლარირებული არის ჩვენი ქვეყნის მხრიდან, მაგრამ ამას კიდევ ერთხელ ვინაობ, ჭირდება პირველ რიგში როგორც სამხედრო, ასევე პოლიტიკური კომპონენტების დახვეწა. Შალვა ნათელაშვილი ნანობს, რომ პარლამენტში არ შევიდა. ამის შესახებ ლეიბორისტების ლიდერმა პრაიმ ტაიმის პრეს კლუბში ჟურნალისტებთან შეხვედრაზე განაცხადა. ნათელაშვილის თქმით, მისთვის მოულოდნელი იყო, რომ ის პოლიტიკური პარტნიორები, რომლებმაც პარლამენტს ბოიკოტი გამოუცხადეს, 30 მაისის არჩევნების შემდეგ საკრებულოში შევიდოდნენ. ვილი გაოცება გამოიწვია მათმა შესვლამ თბილისის საკრებულოში. Თუ შესვლაზე იყო საქმე, ჯობდა პარლამენტში ყოფილიყავით, უმაღლეს პოლიტიკურ ტრიბუნაზე, სააკაშვილს მაინც მოშლიდით ნერვებზე და ტრიბუნაზე არ აუშვებდით, დაბლოკავდით ტრიბუნას და რაღაც ზემოქმედებას მოახდენდით მის დანაშაულებრივ ტემპერამენტზე. მაგრამ ასეთ უთავმოყარო მდგომარეობაში ყოფნას, როდესაც ქვია დამოუკიდებელი სახელმწიფო და უუფლებო კოლონიაც კი არ ხარ, როდესაც ვერაფერს ვერ წყვეტავ, ფარცხანაყანებში ხმებსაც ვერ თვლი, თუ უცხოელ ექსპერტებს არ კითხე და მათ არ მოიწონეს ეს, ხო? როდესაც პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ვერ იღებ და შენი ტერიტორიების ნაწილი ერთმა იმპერიამ წაიღო და მეორე ნაწილზე ის მეორე იმპერია ბატონობს პოლიტიკურად, ასეთ მდგომარეობაში ყოფნას ჯობია შეუერთდე რომელიმე ძლიერ თავმოყარე სახელმწიფოს, თქვა დამოუკიდებელ შტატად. ევროპის საარჩევნო მოხელეთა ასოციაციის მე-19 კონფერენცია დღეს დაიწყო. შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძემ გახსნა. ყოველწლიურ კონფერენციას ამჯერად 29 ქვეყნის საარჩევნო ადმინისტრაციების დაახლოებით 150-ზე მეტი წარმომადგენელი ესწრება. მონაწილეებს შორის არიან ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრები, საქართველოს მთავრობის, პოლიტიკური პარტიების, ადგილობრივი და საერთაშორისო ორგანიზაციებისა და საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. ღონისძიება საარჩევნო სისტემის საერთაშორისო ფონდისა და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ეს მხარდაჭერით ხორციელდება. ის ორდღიანია და შემაჯამებელი. შეხვედრა 11 სექტემბერს გამართება. ზუსტი საარჩევნო სიები არის სამართლიანი და კარგი არჩევნების ერთ-ერთი ძირითადი პირობა. ბოლო პერიოდში ადგილობრივი არჩევნების წინ ძალიან ბევრი გაკეთდა საარჩევნო სიების დასაზუსტებლად. მათ შორის გეხსოვებათ ალბათ, რომ გამოიყო სპეციალური დაფინანსება მსურველი პოლიტიკური პარტიებისთვის, რომ მათ თავად ჩაეტარებიათ კარდაკარი და თვითონ გადაემოწმებიათ ყველა პარტიას სიები. ჩვენი ამოცანაა, რომ 2012 წლის არჩევნებისთვის საარჩევნო სიების პრობლემა, საკითხი ერთხელ და სამუდამოდ მოიხსნას და სიები იყოს აბსოლუტურად ზუსტი. იმედი მაქვს, რომ ამ კონფერენციაზე სწორედ მოვისმენთ საერთაშორისო ექსპერტების, ჩვენი პარტნიორების აზრს, მათ გამოცდილებას იმასთან აკავშირებით, როგორ უკეთ უნდა დაიხვეწოს საარჩევნო სიები საქართველოში. ჩვენი მთავარი მიზანია, რა თქმა უნდა, რომ მათ გავაცნოთ ის პროგრესი, რომელსაც მივაღწიეთ 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნების პერიოდში ამ მომრჩეულთა სიის ფორმირებასთან დაკავშირებით, და შესაბამისად გვინდა, რომ ჩვენმა ევროპელმა კოლეგებმა და ასევე აზიის წარმომადგენლებმა გაგვიზიარონ მათი გამოცდილება, როგორ მიმდინარეობს ამ მომრჩეულთა სიებზე მუშაობა სხვადასხვა ქვეყანაში. ეროვნულმა ფორუმმა საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მიზნით შესაბამის კოდექსში შესატანი ცვლილებების პარლამენტში ინიცირებისთვის საჭირო ხელმოწერების შეგროვების მეორე ეტაპი დაიწყო. 23 ივლისს საქართველოს პარლამენტმა ინიციატორები დაარეგისტრირა. 30,000 ხელმოწერის შეგროვების შემთხვევაში ჯგუფს საშუალება ეძლევა საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებათა პაკეტი საკანონმდებლო ორგანოს წარუდგინოს. ინიციატივა მიზნად არჩევნების გაყალბების პრევენციას ისახავს. ხელმოწერების დაფიქსირება თბილისელებს მეტროსადგურებთან შეუძლიათ. ეროვნულმა ფორუმმა დაიწყეთ ხელმოწერების შეგროვების მეორე ეტაპი, რაც გულისხმობს თბილისის მეტროსადგურებთან და ხალხმრავალ ადგილებში მაგიდების განთავსება, სადაც ხდება მოსახლეობისგან ხელმოწერების შეგროვება. ხელმოწერები გროვდება იმ საკანონმდებლო ინიციატივის პარლამენტში შესატანად, რომლის ინიციატორიც ფორუმის სხვა პოლიტიკურ პარტიებთან ერთად გამოვიდა და ეხება საარჩევნო კოდექსის ცვლილებას და ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში სამართლიანი არჩევნების ჩატარებას პრინციპით ერთი ამორჩეველი ერთი ხმა. შესაბამისად ჩვენთვის საჭიროა მოგროვდეს 30,000 ხელმოწერა, რომ შევიდან პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივა. საარჩევნო კანონში ცვლილებები რომ შევიდეს, რომ უფრო კონგრესზე ზოგადად რო თქვათ, რომ არჩევნები იყოს უფრო დემოკრატიული და უფრო ზუსტი და გაყალბების საშუალება არ იყოს. აი ეს შესწორება მისცემ საშუალებას და ეს არის ზუსტად სიმბოლო დემოკრატიის. როცა არჩევნები ტარდება დემოკრატიულად, მაშინ ესე იგი დემოკრატია ნამდვილად არის სახელმწიფოში.